27 სექტემბერის სოხუმის დაცემის დღეა გორში ხელისუფლების წარმომადგენლებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამგეს. მემორიალთან შეიკრიბნენ აფხაზეთის ომში მონაწილე ვეტერანები. ხელისუფლების წარმომადგენლებმა მათთან ერთად კიდევ ერთხელ გაიხსენეს 31 წლის წინ აფხაზეთში მომხდარი მოვლენები და პატივი მიაგეს უთანასწორო ბრძოლაში დაღუპულთა სულების ხსოვნას. სოხუმის დაცემის 31 წლის თავთან დაკავშირებით გორში დაშვებულია საქართველოს სახელმწიფო დროშები. და პატივი მივაგეთ ჩვენ გმირებს მოგეხსენებათ დღეს არის სოხუმის დაცემის დღე რომელიც არის უმძიმესი ტრაგედია და ტკივილი ერთ-ერთი უმძიმესი ტრაგედია ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიაში 31 წელი გავიდა მას შემდეგ რაც მოხდა ეს ტრაგედია ჩვენ გვახსოვს ჩვენი სოხუმი და დარწმუნებული ვარ ჩვენ დავიბრუნებთ, მშვიდობით დავიბრუნებთ ჩვენ ტერიტორიებს, იქნებით ერთად და ვიცხოვრებთ ძლიერ და გაერთიანებულ საქართველოში. 27 სექტემბერი ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მძიმე და ტრაგიკული დღე. 31 წლის წინ დაეცა სოხუმი, დაუკარგეთ აფხაზეთი დროებით, რა თქმა უნდა, რუსეთის მიერ მოხდა მისი ოკუპირება. ათასობით ჩვენი მოქალაქე და მებრძოლი დაიღუპა. 10,000-ობით დევნილია თავისივე ქვეყანაში, თუმცა მე ღრმად მძერავს, რომ მოვა ძალიან მალე იქნება ის დრო, მოვა ის დრო, რომ დაბრუნდებით აფხაზეთში და ჩვენ ისევე ვიცხოვრებთ ერთად აფხაზები და ქართველები. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით თბილისში დაღუპულ გმირთა მემორიალთან მთავრობის მეთაურმა დედაქალაქის მერთან კახაკალაძესთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან შალვა პაპუაშვილთან და მთავრობის წევრებთან ერთად მემორიალი გვირგვინით შეამკო და დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო. 27 სექტემბერი არის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე საქართველოს უახლოეს ისტორიაში. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ ჩვენს გმირებს, რომელმაც თავი შესწირეს ქვეყანას, თავი შესწირეს სამშობლოს და თავი შესწირეს ერთიანი საქართველოს იდეას. ამ გმირებს ჰქონდათ ოცნება, ეს ოცნება ერთიან საქართველოზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ოცნება აუცილებლად ახდება. დაუზუსტებელი მონაცემებით აფხაზეთში 1992-1993 წლებში მიმდინარე სამხედრო დაპირისპირებისას ქართული მხრიდან 10,000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. აფხაზეთიდან დევნილი 3,000 ქართველი უსახლკაროდ დარჩა. აფხაზური მხარის მონაცემებით კი დაიღუპა 3,500 და დაიჭრა 2,000-მდე აფხაზი.